შეზღუდვები, რომელმაც საქართველო დაახლოებით 2 თვით უნდა გააჩეროს, უმკაცრესი შეზღუდვები 28 ნოემბრის 24 საათიდან შედის ძალაში და ითვალისწინებს ყველა სავაჭრო ობიექტის დახურვას გარდა იმ ობიექტებისა, სადაც იყიდება კვების პროდუქტები, ფარმაცევტული პროდუქცია და სადეზინფექციო საშუალებები. იხურება ყველა რესტორანი გამონაკლისის გარეშე და მათ მხოლოდ გატანის სერვისით შეუძლიათ მუშაობა. ასევე იხურება საზოგადოებრივი ტრანსპორტი და საქალაქთაშორისო მიმოსვლა. ხელისუფლება, რომელიც ამბობდა, რომ ქართული ეკონომიკა ახალ ჩაკეტვას ვერ გაუძლებს, დღეს აი ამ გადაწყვეტილებას იღებს. როგორი იქნება ქართული ეკონომიკის ბედი? თუმცა არამხოლოდ ზოგადად ეკონომიკის, რომელიც პრინციპში არაფერია სხვა თუ არა ადამიანების შემოსავალი, ადამიანების ბედი, ადამიანების ცხოვრება. ამაზე ვისაუბრებ დღევანდელ გადაცემაში. ათასობით ადამიანი კვლავ უმუშევარ ირჩევა, ბიზნესი კი, რომელმაც გაზაფხულის ჩაკეტვის შემდეგ ძლივს შეძლო რაღაცნაირად ფეხზე წამოდგომა ახლიდან ჩაიკეტა და ბიზნესმენების დიდი ნაწილი აცხადებს, რომ იმ შეღავათების გარეშე, რასაც ისინი ხელისუფლებისგან ითხოვენ, თუმცა ვერ იღებენ, მათ ფეხზე ხელახლა დადგომა პრაქტიკულად გაუჭირდებათ და ძალიან პრაქტიკულად შეუძლებელიც იქნება. მოდი წარმოგიდგენ ჩვენ სტუმრებს დღევანდელი გადაცემის განმავლობაში. ჩვენ სხვადასხვა სტუმარი გვეყოლები ბა პირველი სტუმრები არიან შოთა ბურჯანაძე, რესტორატორთა ასოციაციის ვიცე-პრეზიდენტი და დამფუძნებელი, ასევე გიგა ბედინეშვილი, ფინანსისტი. მოგვიანებით ჩაგვერთვება დავით მესხიშვილი ტრანსპორტის საკითხებთან დაკავშირებით, ასევე რომან გოცირიძე და ივა ჭყონია, დისტრიბუტორთა ასოციაციის თავმჯდომარე. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მოდით ბატონო შოთა, თქვენ კითხავთ პირველ რიგში თქვენი პრობლემის შესახებ. რამდენიმე დღეა თქვენ ამბობთ, რომ პრაქტიკულად ეს ნიშნავს ამ ბიზნესების გაჩერებას, ის რაც ხელისუფლებამ შემოგთავაზათ, ეგრეთ წოდებული გატანის სერვისი, შეუძლებელია პრაქტიკაში რომ მუშაობდეს? ყოველ შემთხვევაში არ არის მომგებიანი რესტორნების დიდი ნაწილისთვის და ეს ნიშნავს გაჩერებას და ბევრი ადამიანის უმუშევრად დატოვებას. მოდი ჯერ ვთქვათ პრობლემის მასშტაბი და არსი ახსნათ და მერე როგორ შეიძლება იყოს გამოსავალი, როგორ შეიძლება მოიძებნოს, ამაზეც ვისაუბროთ. მოგესალმებით, მოგესალმებით სტუმარს, მოგესალმებით მას მაყურებელთა მაგრამ მოწვევისთვის. პრობლემა ძალიან დიდი არის და ვიწრო წრეში ამის დანახვა ცოტა რთული არის. მეორე ოდი სიტყვით ახსნათ ჩემ ხელოს აღვითარებაში ვარ. ერთ მხარეს დღეს და ადამიანის სიცოცხლე, კოვიდთან დაკავშირებული პრობლემები, ბევრი ინფიცირებული, ბევრი გარდაცვლილი და მეორე მხარეს დღესდღეობით გადაწყვეტილებით დადგა 250,000 უმუშევარი ადამიანი ხვალიდან. ეს მხოლოდ თქვენს ბიზნესში? არა, არა, ამ გადაწყვეტილებისგან გამომდინარე. ზოგადად არა, დღესო გადაწყვეტილება შევა ძალაში ხვალ 250,000 ადამიანს. იბატონო, სხვადასხვა ბიზნესი. ხო, რას შეეხო 250,000 ადამიანი? მუშევრობა და ასევე ამ კუთხით პრობლემა, მუშევრობა იწევს უსახსრობას, უსახსრობა იწევს პრობლემებს და შეიძლება ვიღაცის ასე ვთქვათ, ბედი სამწუხაროდ სავალოროდ გადაწყდეს. ამ ორ არჩევანში ჩემთვის პირადად არჩევანი არ არსებობს. ამ ორ არჩევანში უნდა მომხდარიყო ოქროშვალების პოვნა, რომელიც ებრძოდა ასევე რეგულაციებით, კაცრი რეგულაციებით, თუნდაც კოვიდს და გადარჩებოდა ეს სამუშაო ადგილები. მაგრამ სამწუხაროდ ჩემი კონკრეტული პირადი დამოკიდებულება არის, რომ ეპიდემიოლოგების ასე ვთქვათ, არაკომპეტენტური ნასთი სფეროში ჩარევი, ზედმეტი ჩარევი დღეს მოხდა ეს გადაწყვეტება, რაც მოხდა და ეს ოქროშვალი არ მოიპოვა. მაგრამ სახელმწიფოს პრობლემა რა არის? ისე ცოტა მენტალური პრობლემა მაქვს. სახელმწიფო მოქალაქეს ელაპარაკება არა როგორც პარტნიორს, არამედ როგორც დაქონდებარებულ ადამიანს. როდესაც ხო იყო შეხვედრები და რჩებოდა ისეთ განცდა, რომ თანამშრომლობაზე მოდიოდა ხელისუფლება და ის არაპირებდა ხისტი გადაწყვეტილების მიღას. უყურებდეს შთამბეჭდილება რჩებოდა მე შორიდან, როცა უყურებდი ამ სიტუაციას. იყო შეხვედრები ამბობდნენ, რომ არა მიგეშინიათ, არ იქნება არაფერი კატასტროფული და უცებ ცხადდება ასეთი გადაწყვეტილება. რა მოხდა, რატომ მოხდა, გითხარით თუ შეიძლება? აი ეს დამოკიდებულებას დახურავ, გაგაღებ, დახურავ. რა ზუსტად ეს არის? არა პარტნიორული დამოკიდებულება და რაღაც უგრანტყეში შედიხარ, გიშვებს შენ ხელისუფლებ უგრანტყეში, თუ გახვალ ბოლოში გადარჩები, თუ ვერ გახარ მოკვდები. ესეთი დამოკიდებულებას რომ აი წარმოიდგინეთ, ხვალ ვიღაცა შესაძლებლობა აქვს რომ იმუშაოს, დღეურად გამოიმუშაოს მინიმალური და მას არ აქვს შესაძლებლობა ტრანსპორტით გამოიყენოს ეს და მივიდეს იქამდე და ეს არის ზუსტად ის უგრანი დღე, სადაც შენ თვითონ უნდა გადაწყვეტო როგორ გადარჩებ და სახელმწიფოს დამოკიდებულ ეს არის. რაც შეეხება თქვენს შემდეგ კითხვას, თუ როგორი იყო ვითარება და
ქრონოლოგიურად რომ მოყვეთ, მე უბრალოდ შეხვედრაზე, საბოლოო შეხვედრაზე, როდესაც ვიყავი პრემიერთან, შოკში ჩავარდი ამ გადაწყვეტილებით. იმიტომ რომ ეს მოლოდინი საერთოდ არ არსებობდა. წინა შეხვედრებზე ჩვენ არ გამზადებდით არანაირად აღმოჩნდებოდნენ საუბრობდით ეკონომიკურ ჯგუფთან იმაზე რომ მინიმალური შეზღუდვაც კი ჩვენთვის დამოუკიდებელია ორი კონკრეტულად ჩემისფეროსთვის და აი აქ ნახევარსაათიანი შეზღუდვა ნიშნავს ეს იმას რომ იქნება ლოკდაუნი და ამ ვითარებაში ჩვენ მივიღეთ ის რომ ის კი არა რომ მაგალითად ჩვენ ამ გადაწყვეტილებით რაღაც მცირედი შეზღუდვა მოგვდეთ არა ჩვენ მივიღეთ საბოლოოდ სული ლოკდაუნი ამის და ეს იყო ჩემთვის შოკის მომგვრელი და უბრალოდ ძალიან მაგრამ მგონია რომ ეს არ არის ლოკდაუნი და ეს არის რაღაცა წერტილოვანი შეზღუდვები მე არ ვიცი რა მიტანისერვიზე როდეს საუბრობ. მე სურვილი მექნებოდა ამ თემაზე საერთოდ არ ვსაუბრო. რატომ ეს კონკრეტულად? ერთგვარი გამოსავალი არის და იცით რა თქვენ რო შეგვიძლია. ბანაშოთა, იცით თქვენ შემთხვევაში რესტორნების შემთხვევაში უშუალოდ თქვენს საწინააღმდეგო არგუმენტად შეიძლება იქნას გამოყენებული ის რომ ევროპაში რესტორნები ბევრ ქვეყანაში არის დახურული და მარტო გატანის სერვისზე მუშაობს. თუმცა აქ მე აღარ იხსენებენ ხოლმე იმას რომ როცა ამ რესტორნებს ხურავენ სახელმწიფო ზარალს უკომპენსირებს მათ სხვადასხვა ფორმით. თუმცა როგორც ჩანს ლოგიკა არის რომ რესტორნებში როგორც ჩანს გათვლებით დაფიქსირდა რომ რაღაცა გადადებს კი რა თეორიულად შეიძლება იყოს. სწორად დაიწყეთ, მაგრამ ხანდაერად გერმანიაში მაინც არ დახურავდნენ ისინი ყველა ძალიან ზუსტად ითვლიან. ძალიან ზუსტად ითვლიან იქ და ყველად არაფერს არ ხურავენ. თუ შეიძლება გვითხარით მაშინ თქვენ რა არგუმენტი გაქვთ? წარმოდგენა როგორც მაგალითად გერმანიაში რასაც აკეთებენ ისევე შეიძლება საქართველოში გააკეთო. გერმანიაში ლუდი რო აგრძელო ხალხო ვერ მიიღო საქართველოს შოპინგ აგრძელო გერმანიისთვის პრობლემა არ იქნება პირიქით ჩვენთვის პრობლემა ანუ მე გეტყვით ახლა მიდგომას გერმანიის რა ხდება რესტორანში მთელი საზოგადოება ინფრასტრუქტურა მიმართული არის უცხოეთში ასეთ განვითარებულ ქვეყნებში როგორც გერმანია არის რომ ადამიანი დილით საღამოს დღეზე საღამოს რესტორანში მიდის ეს არის მათი ცხოვრების ჩვეულებრივი წესი ჩვენ ქართველებს ეს წესი არ აქვს ჩვენ ჭამთ მაშინ როცა ვთეიფობ უცხოლები ჭამენ მაშინ როცა შეიარ ჩვენთან უკვე აღარ თეიფობა. ეს შესაძლებელი უბრალოდ აღარ არსებობს და აქედან გამომდინარე ის მობილობა რაც საშიში არის რესტორნებისთვის ეს არ არსებობს. ანუ პრობლემას ვეძებთ იქ სადაც არ არის ეს პრობლემა. გერმანიაში და ამ განვითარებულ ქვეყნებში უბრალოდ სახში არ მიდის ადამიანი საღამოს რესტორანში არის მისი აუცილებლობა, იმიტომ რომ სახში საჭმელს არ აკეთებს. იშვიათად და ამიტომ არის იქ გამართლებული. ამიტომაც არის იქ გამართლებული და იმიტომ რომ ჩვენთან ერთად იქაც არის გამართლებული. ჩვენთან მოდი ჩვენ ვისაუბრებთ ხო რა თქმა უნდა ი ჩვენ მობილობა შეიძლება არ შეიძლება იმიტომ რომ იქ რომ ზარალი არ დაუკომპენსირონ ეს 7 და წნარი გერმანელები გამოვლენ და არა ნაკლებად 7 ფრანგები კიდე საერთოდ გადაწვან ყველაფერს ასე რომ უბრალოდ დახურონ ქართველებისგან უცხოეთში მაცხოვრებელ ქართველებს რომლებიც იქ არიან დასაქმებული კომპენსაციაზე ცხოვრებას სურთ ვიდრე მუშაობა იმდენად დიდია ეს კომპენსაცია უფრო მუშაობას აზრი ეკარგება შვეიცარიაში მაგალითად 4500 ფრანგზე ქვევით ვერ ამუშავებ ადამიანს დასაქმებელი ამაზე ნაკლებს ვერ მიცემს და ის ვინც კოვიდის სიტუაციიდან გამომდინარე სამსახურს დაკარგავს 80% სახელმწიფოდან ღებულებს აქედან ანალოგები იმასთან მიმართება არა ეს გაუმართლებელია გეთანხმები ამიტომაც მინდა რომ იმაზე რაზედაც ჩვენ საუბრობთ მიტანის სერვისი ეს საერთოდ მოსატანი არ არის მიტანის სერვისი არის დაკავებული ვერანაცულებს ვერავითარ შემთხვევაში მე როგორც ბიზნესმენი ვიყიდე 1000ობით ლარს 1000ობით 1000ობით ლარს იმ ფარჩი რასაც ვქირაობ. ფიჟი ვყარაობა ხალხო. ავიყვანო 200 კვადრატის მაგალითად ვიქირავ 20 კვადრატი ერთი გასხურას ერთ ადამიანს დავაკავებ და ვიცხოვრებ ასე ბიზნესს ვაწევრებ გატანისების რატო უნდა გქონდეს რესტორანი შესაძლებელი რომ იყოს კი ბატონო თუ ეს იქნებოდა რეალური გატანის სერვისით მოხმედებს ის რესტორნები იმოქმედებენ იმუშავებენ მუშაობენ და მუშაობდნენ რომლებიც სტრაფიკების ობიექტებია ეს სტრაფიკების ობიექტი არის მოთხოვნადი დანარჩენ შემთხვევაში ჩვენ ყველა ვართ მომხარებელი, ხო პრივილეგში ხო არა ვართ პრობლემები ან რესტორატორები. ჩვენ რას ვიძახებთ იმ შემთხვევაში, როცა სახლში გამოძახება გვინდა? იმ პროდუქტს, რომელიც არის წრაფი, მარტივი და არა ის, რაც რესტორანში უნდა მივიღოთ, მაგალითად, როგორც საკვები, ან როგორც დანარჩენ სიტუაციაში. ანუ პრაქტიკულად ეს ნიშნავს გაჩერებას რესტორნების, ეს გატანის სერვისი არის. ხო, ამაზე არ ვისაუბრო. კი ბატონო. კარგი, გამოსავალი რა შეიძლება იყოს იმაზე ვისაუბრო, ჩვენ გვაქვს დრო და
კიდე შეგვიძლია რომ ბევრი ვისაუბროთ ამ გადაცემაში, ბატონო გიგა, თქვენ კითხავთ, სრულად მოულოდნელი იყო ის, რაც მივიღეთ, ის აკრძალვის ის მასშტაბი და ის ზღვარი, რაც ჩვენ მივიღეთ, იმიტომ რომ გვეუბნებოდა ხელისუფლება, რომ არ იქნება აკრძალვა, აი რომ ამოვიღოთ ბოლო ორი თვის განცხადებები, მაინც მუდმივად გვეუბნებოდა, რომ ვერ გაუძლებს ქართული ეკონომიკა და არ იქნება აკრძალვა. აი უცებ მივიღეთ აკრძალვა. მართალი იყო ხელისუფლება, ვერ გაუძლებს ქართული ეკონომიკა, ეს ძალიან ნახევრად რიტორიკული კითხვა, და პრინციპში რიტორიკულიც არ არის, მაგრამ ხო, ვერ გაუძლებს, არ ვიცი, ძალიან ძიმე მდგომარეობაში რომ არის უკვე და კიდე უფრო გაცილებს რომ ძიმე ამ მდგომარეობაში აღმოჩნდება, თუ ეს ორი თვე გავჩერდით და ეს არის სრული ლოკდაუნი, არ არის წერტილოვანი ლოკდაუნი, ეს არ არის, იმიტომ რომ ის რომ რაღაც დარგებს აჩერებენ და რაღაც სხვა დარგებს ვითომ არაჩერებენ, მე მგონი მაგას გულისხმობენ, რომ საერთოდ მე მგონი გაკეთებული რომ იმ დარგებზე ვისაც არაჩერებენ, უბრალოდ პასუხისგებლობა არა იყოს და არა მაგის გარდა სინამდვილეში ყველაფერი ესე დომინოს პრინციპით წובה. იმ დარგებზეც არაჩერებენ, ვითომ არაჩერებენ, იმიტომ რომ იქ მარტო თავრობა ხედავს რაღაც წინა ხაზზე ვინც არის, მაგალითად ავტოტექ მომსახურების დარგს ვითომ არაჩერებენ, მაგრამ ავტო მაღაზიებს კეტავენ, ბაზებს კეტავენ. ამ ხალხს მომარაგება უნდა და შესაბამისად ეს შესაბამისად როცა ისიც ხურება საჯარო ტრანსპორტი არ იქნება, საგუბერნატოროს ტრანსპორტი არ იქნება, ხალხო სამსახურში კონდა იაროს ვერიბლიან, ანუ ყველაფერს აჩერებენ. ანუ ფაქტიურად ახლა ეს წეტილოვანი არ არის, ეს არის მთლიანი ლოკდაუნი და მე მგონი თქვენი კითხვა ასე იყო რომ აი რატო ამბობდნენ იმას და ანუ არჩევნების წინ ამბობდნენ ამას და არაფერ არჩევნების წინ ბოლო დღეებში ამბობდნენ რომ არა ვერ გაუძლებს დამერწმუნეთ რომ ეს ხალხი ამ კონტაქტის თორ ჩემთან მე ყველა შეხვედრას ვესწრებოდი და დისკუსია იყო და საუბრობდით ამას თუ არ გავაკეთეთ აბა ეს რომ შემოგთავაზოთ ამას და უცებ ზივარ და სრული შოკი მივიდა, როდესაც რატო ამბობდნენ ამას და რატო არ გვეუბნებოდნენ წინასწარ. აი ევროპაში იგივე მაგალითი რომ მოყავთ ხოლმე, რაც იქ წინასწარ ამზადებენ ყველაფრისთვის აბსოლუტურად. ნუ იქ ცოტა ვარაუდების სფეროში უნდა გადავიდეთ, ხო? და მე მგონი რომ ხედავდნენ სინამდვილეში რომ დინამიკა ძალიან უარესდებოდა და წინსრებს ახლა მათ ხო გასაგებს რომ მეტი ინფორმაცია აქვს, არა? ჩვენზე წინარიან ხო ინფორმაციით ჩვენ არ მიგვიწვდება ხელი იმდენ ინფორმაცია, რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო იქნება თუ ის რაღაც საკორდინაციო საბჭოთა მთავრობა. ამიტომ დარწმუნებული ხედავდნენ ამ დინამიკას, მაგრამ რო ეთქვათ, რომ რაღაც სერიოზული პიკისკენ მივდივართ, მაშინ რა თქმა უნდა დაისმევდა სერიოზული კითხვა იმაზე, რომ არჩევნები უნდა ჩატარებულიყო თუ არა და არჩევნების გადადება ქართულ ოცნებას არაწყობდა, იმიტომ რომ მათი რეიტინგი დაღმავალი იყო. დამალეს ეს ინფორმაცია და ისეთი განცდა შექმნეს, რომ თითქოს არ ხდებოდა არაფერი განსაკუთრებული და არ აპირებდნენ ეკონომიკის ჩაკეტვას. აბსოლუტურად სურპრიზი თუ იყო, ეგეც კი მეორე ცუდი შემთხვევაა, ხო? ეს ნიშნავს აბსოლუტურ არაკომპეტენტურობას სინამდვილეში, ხო? და ეს ხო პრინციპში მოდელებით ითვლება, ხო? ახლა დღეს როცა დღეში 4000 და ახალ დაინფიცირებული ყავს და რაღაცა დინამიკა აქვს, იმას ხო წინსწრებით რაღაცა ქონდა, რა იქ რაღაცა მიმართვიანობა იზრდებოდა, ტესტების რაოდენობა იზრდებოდა, თუ რაღაც რაღაც სხვა წინსწრები ინდიკატორებით არსებობდა მაგისთვის, იმის რომ გაეგოთ, მაგრამ არ თქვეს და მთავარი რაც არის, რომ ბოლო-ბოლო შეიძლება იცოდნენ, რომ ჩაკადვა მოუწევდათ, იმიტომ რომ სხვა იარაღი უბრალოდ მათ როგორც აღმოჩნდა არ აქვს. ჩაკეტვის გარდა სხვა ალტერნატივების გამოყენება მათ ვერ შეძლეს, მაგალითად შეიძლება ვთქვა ამ ხელშეკრულებაში ჯანდაცვის სექტორის უკეთესად მომზადება, ხო? ან შეიძლება ვთქვა რისკების, მოხუცების, ავტოპების იზოლირების პროგრამა შეიძლება, ხო? მე მაგალითად მე მეჩვენე რომ ეგ უნდა ყოფილიყო მიმართულება. ხო, როგორც ბერგან იყო, ხო და just this lockdown-ი თავისთავად ეხა ექსტრიმში რა თქმა უნდა lockdown-ი რაღაცას იზამს. ეხა ასე რადიკალურად რომ მივდგეთ, ყველას თუ ჩაკვედავენ სახში, ან თქონდა აღარ გავრცელდება ვირუსი. ერთეულ კამერაში თუ ჩახშობა ყველას, რა თქმა უნდა აღარ იქნება გავრცელება, ხო? მაგრამ ეს ხო უნდა ავწონ დავწონ. მაგრამ დღეს რეალობა რა ქონდა თუ ნახეთ ქალაქი როგორ იყო, სრულიად კატასტროფა ხდებოდა, სავსე იყო, სავაჭრო მოლები და რაღაცა მოილია ხალხი, გადაჭედილი არც დღეის დაინფიცირებულთა რაოდენობა ალბათ ერთ კვირაში იჩენს თავს დღეს საათზე. იგივე ეფექტი არ იქნება, თქვა იგივე. საათების შეზღუდვა ალბათ დღევანდელი. ხო, ან და საათების შეზღუდვასაც იგივე ეფექტი არ იქნება, თუ საათებს უზღუდ
და მაშინ ადამიანები იძულებული იქნება უფრო კონცენტრირებულად იარო galaxy იმ საათების განმავლობაში როცა გამათ ეკნებათ ნება რო იარო ხო თუმცა რიცი იულიან არ ვიცი მანქანად ზოგადად ამ ლოკდაუნების ეფექტურობაც სერიოზულ კითხვის ნიშნის ქვეშ არის ხო ხო მაგალითად შვედეთზე ლაბორატორია ხო ვერს რო არა საბოლოო შვედეთიც იძულებული გახდა აი ცოტა ხნის წინ რაღაც შეზღუდვები შემოიღო შეზღუდვები უბრალოდ ლოკდაუნის შემოღება ხდება ახლაც აი მაგალითად სუსაფრანგეთის მაგალითი მოყვავს ხოლმე და ეხა ორი კვირით გააკეთეს ლოკდაუნი. ოღონდ ლოკდაუნი იყო როგორი, აი წინა გადაცემაში გიორგი ფოფხაძე ყვებოდა, რომელიც ცხოვრობს საფრანგეთში. ეს იყო ორკვირიანი ლოკდაუნი, როდესაც იყო კომენდანტის საათის მაგვარი რაღაც ანუ შეზღუდვა, საღამოს საათებში გადაადგილების, ნუ ალბათ ეს მართლაც მობილობის შესაჩერებლად და რესტორნების სხვადასხვა იყო თუ შეზღუდვა რაღაც თვალსაზრისით, არ ვიცი, მაგრამ იქ არ დაკეტილა არასოდეს ღია ბაზრობები, არასოდეს მთელი პანდემიის მანძილზე და ბაზრები, არასოდეს არ დაკეტილა სავაჭრო ცენტრები, არასოდეს არ დაგაჩერებულა საზოგადოებრივი ტრანსპორტი და არასოდეს კი არა და ძალიან ცოტა ხნით გაჩერდა ერთი ორგანო სკოლა და მე ნუ სასწავლო დაწესებულებები და შემდეგ ისევ ამუშავდა. ანუ რეალურად აქაური ლოკდაუნის შედარება არც კი შეიძლება იმ ლოკდაუნთან, რაც ახლა გვაქვს ევროპაში, ხო? შეზღუდვა ამბობთ, რომ თავიდან არ იყო ლოკდაუნი და მე თქვათ რაღაცა ლოკდაუნი მოუწიეთ. ანუ ფაქტია, შეკრებების შეზღუდვა არის ძირითადად. ეს გაცილებით უფრო სუბუქი შეზღუდვებია შვედეთში და სხვა შორის სტატისტიკას რო შეხედავ, იგივე საფრანგეთში, მაგალითად ინგლისში გაცილებით უფრო კაცი შეზღუდვები იყო, სიკვდილიანობით უარეს მდგომარეობაში არიან. ბევრი ქვეყანა შვედეთზე უარეს მდგომარეობაში არის. კი, ნამდვილად, მათ შორის ბრიტანეთი შვედეთზე უარეს მდგომარეობაშია, რომელსაც უკაცრიესი ლოკდაუნი ქონდა. საფრანგეთი, ესპანეთი, ამერიკაც კი ძალიან ბევრი. ასე რომ ლოკდაუნის ეფექტურობა სერიოზული ეჭვის ქვეშ არის. თუმცა დღეს ჩვენ რა გამოსავალი გვაქვს მეტი, როდესაც ძალიან მნიშვნელოვანი ფრაზა, ისეთ რა ლოკდაუნი ამ გადასახედიდან შეიძლება შეფასდეს ძალიან დადებითად ან უარყოფით და ამას დრო გვაჩვენეს, მაგრამ აი რაც თქვენ ბძანეთ, ეს არის თავი, როდესაც შენ საზოგადოებას თავაზობ რაღაც გადაწყვეტილებას, მეორე გადაწყვეტილება არის თავარი ამის შემდეგ, რომ ამის საფასურად რას აკეთებ? რა ყოლა დაждდება? აქ რომ მხოლოდ იმის პრობლემა იყოს, სახში რითი გავერთო? თორ ლოკდაუნს ჩვენ თუ განვიხილავთ, ეხლა მე მაგალითად პირადად არ შევდივარ ამ განსჯაში, რომ მართალია თუ არ არის მართალი, მაგრამ რეალურად შენ 250 ადამიანს როდესაც უმუშრავთ, ყოველ ამას ამისთვის რას აკეთებდა? ეს 250 არის პირდაპირ მიშვნელი და ირიბად რად ბატონმა კი გამზარდა, ზოგადად ეს არის, რომ მის ირგვლივ უკვე ბევრი სიტუაცია, იმიტომ რომ დღესდღეობით თუ მაგალითად რესტორნები დაიხურებ, ეს იმას არნიშნავს, რომ მოიჯარებს, გადაიხდება ის იჯარა და შემდეგ ამ იჯარის გადაუხდელების გამო ისიც უსახსროდ რჩება. ხო, და ფართების ფლობელებიც გადაგდებიან. დისტრიბუცია, რომელიც ბატონმა გადაგდება ჩაქოში, არც არაფერს აღარ იყიდის, არაფერს აღარ გააკეთებს, შეწყვეტს ეკონომიკურ აქტივობას და ყველა ვაგინებთ, ხო, რა პოპულარული გახდა ახლა ბანკების გინება რა თქოს, მაგრამ ბანკებიც სერიოზულ სარტყელს ქვეშ არიან, ხო? ეს უკვე იმიტომ რომ ძალიან დიდხანს გაგძელდა ეს გადაუხდელობები. არ დიდხანს გაგძელდა, დღეს ვეღარ გადაიხდის ეს ადამიანი, ვინცაც გადაუვადეს და დაკომპენსირება მოხდა, დღეს ის უკვე გადახდელ უნარიან და 250.000-დან თუნდაც 20% რო იყოს, რომელიც კრედიტვარდებული არის ბანკის წინაშე, ეს ბანკისთვის პრობლემა არის. აი სამი ბატონო, კაგი, როგორ არის შეიძლება ჩვენ გვაგჭირდეთ რო შეგვიძლია მართლაც მართლაც არ არც მე ვაპირებ იმას რომ თქვა კატეგორიულად რომ ეს იყოს სწორი და ეს იყო არასწორი. ჩემს აზრით ის კაცო ლოკდაუნი არ იყო სწორი და ეხლა პირველ ეტაპზე არ იყო სწორი ნამდვილად. ეს შეიძლება უფრო სწორი ყოფილიყო რაღაცა ტიპის შეზღუდვები. არაფერს არ მოიტანს მე მგონი ეს. მაგალითად ხალხმრავალი შეკრებების აკრძალვა. ეს სწორია. ეხლა ეს კი ბატონო, მაგრამ მაგას ხო არ ლაპარაკი, ბიზნესის გაჩერებაზე ლაპარაკი, რაც ძალიან. მაგრამ იმის თქმა მინდა რომ თავი არ მიდგომა, თავი არის რომ ეს თავიდანვე უნდა გაგვეცნობიერებია და უნდა გვეთქვა რომ უნდა ვიპოვოთ შუალედ, როგორც ძალიან ხო უნდა ავწონ დავწონოთ და უნდა ვიცოდეთ რომ ამ შეზღუდვებს ძალიან მძიმე ეკონომიკური შედეგები აქვს, რომელიც გადაითარგმნება მძიმე ჰუმანიტარულ შედეგებში, იმიტომ რომ ეკონომიკა როდესაც თუ დღეშია სიკვდილიანობა იზრდება ხალხო, ეს არის პირდაპირ კავშირი. იზრდება მარტო. ყველა არა, ყველა სხვა სხვა ფორმებით ხო და ამიტომ რაც არისო საქართველოში, არისო აწონ-დაწონვის ჩარჩო ასე ვთქვათ, რომ რა უკვე ახლა ეს როგორ რაზე მოხდეს გავლენას, რაც იყო, იყო იმის პრიორიტიზაცია, რომ მოდი ახლა ჩვენ ისე წარმოვდგინოთ, რომ ჩვენ გავიმარჯვეთ ვირუსზე, დავამარცხეთ ვირუსი რაღაცა. ეს არ ყოფილიყო. და მივიდეთ არჩევნებზე აი ამ პოლიტიკური კაპიტალის. ხო, ამ თვეების მანძილზე ადამიანები ბევრად უფრო ფრთხილად იქნებოდნენ, ბევრად უფრო მოემზადებოდნენ. მაგალითად, ახალი წლის წინ როცოდნოდა ძალიან ბევრი სავაჭრო ობიექტს, რომ დეკემბერში დახურვა იყო შესაძლებელი თეორიულად მაინც.
ისინი მარაგებს აღარ შეავსებდნენ, ხო? თანხებს აღარ დახარჯავდნენ ინვესტირებაზე, მარაგების შევსებაზე და ნუ როგორღაც გადაიტანდნენ ამ ყველაფერს, მაგრამ ახლა უბრალოდ დაკეტეს, ხო? ფაქტია, რომ ახლა გაზაფხულზე თავისთავად აქებდა ჩვენი ხელისუფლება და იძახდა, რომ მთელი მსოფლიო შემოგვხარეს ამაგრად გაუმკლავდით ეპიდემიას და დღეს ვართ სოფლიოში პირველ ადგილზე დაინფიცირების დინამიკაში. და დამატებითი პრობლემა 24 რიცხვისთვის ეს იქნება, რომ ეს ეპიდემიური სიტუაცია დაახლოებით 3 კვირა რჩება 24-მდე. ვერავით არ შემთხვევაში ვერ ჩაწმარდება და ის მოლოდინი 24-ში 2 კვირით გაიღება, ეს ფუჭი არის. ვერავით არ შემთხვევაში ვერ გაიღება, იმიტომ რომ დღესდღეობით ეს დღის შემდეგ, დღევანდელი დღე იქნება ზუსტად თქვენ კლასტერი რაც ბძანეთ, შავი პარასკევის კლასტერი, რომელიც 24-ის შემდეგ ჩვენ სამწუხაროდ რასაც დავინახავთ. დღეს უბრალოდ გადაადგილება შეუძლებელი იყო თბილისში, უბრალოდ არ შეიძლებოდა რომ სავსე იყო სავაჭრო ცენტრები მის მოლოდინში, რომ რაღაცა იაფად უნდა ეყიდა. ეს ხალხი დღეს უბრალოდ რამდგომარეობა იყო ქალაქში წარმოუდგენელი, ზუსტად ეს იქნება ის, რომ ადამიანებს გასცინის ბევრი და აი რაღაც თვითგვემაში ვართ, რომ საზოგადოების ბრალია. ბატონო გიგა, თქვენ შეიძლება თქვათ, რომ აი ძალიან ცუდი ხალხი ვართ, რომ აი დღეს მიაწყდნენ, მე არც არ მიწყდომი ვარ, კაი ხანია საერთოდ არ დავდივარ მაღაზიებში, მაგრამ დღეს რომ მიაწყდნენ მაღაზიებს, მე შემხვდა ესეთი პოსტები სოციალურ ქსელში, რომ აი რანაირი ხალხი ვართ, რატო დავესიეთ ამ ყველაფერს. თუმცა როცა იცი რომ ორი თვე შეიძლება ნასკი ვერ იყიდო ელემენტარულად და ყველაფერი ჩაკეტო, ნუ ბუნებრივია, მე მესმის ამ ადამიანს. მე ბევრამეს არ ვაკეთებ, მე არც კლუბებში დავდივარ და არც რესტორნებში არ დავდივარ წელიწადში რამდენჯერმე შეიძლება წავიდე, მაგრამ მე მესმის იმ ადამიანებს, ვინც ამას აკეთებენ, იმიტომ რომ ეს მათი საჭიროება, მათი ცხოვრების წესია, მათი სურვილია და პატევი უნდა ვცეთ, ხო? აი არ ვიცი, დღეს რაღაც კატასტროფა ხდებოდა მართლა. მესმის, მაგრამ ასეა ხოლმე რაღაც ადამიანების სტიმული პასუხობენ ხო, სწორია, რომ ჩვენ გვახასიათებს, რომ ხან ან რაღაც ღვთის ჩეული ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ხალხი ვართ სოფლიოში, ან და რაღაც არ ვარგი ვართ კაპიკად და სიმბლის ჩვეულებრივი ადამიანები ვართ, ორი ხელით ორი ფეხით. ჩვეულებრივად პასუხობთ იმ სტიმულებს, რასაც ცხოვრება გვესვლის, რომ იტყვიან, ხო? და ამიტომ აბსოლუტურად გასაკვირი არ არის რაციონალური რეაქცია ბევრი თვალსაზრისით და ადამიანი როგორ პასუხობს. მოდი იმაზე ვილაპარაკოთ, რაც სახელმწიფომ შესთავაზა ბიზნეს და უმუშევრად დარჩენილ ადამიანებს, რამდენად შეიძლება იყოს ეს საკმარისი. გაზაფხულზე იყო ძალიან ხანგრძლივი ვადა, ძალიან ხანგრძლივი, აი მარტის შუარიცხვებში რო დაიკეტა ფაქტურად მარტის ბოლოსკენ, რა ვიცი, მაისის ბოლომდე იყო აბსოლუტურად ჩაკეტილი ყველაფერი. დღეს თითქოს უფრო ცოტა ხნით ესეთი განცდაა და ესეთი ინფორმაცია, რომ უფრო ცოტა ხნით ხდება, ხო? ეს ყველაფერი მაგალითად 24 დეკემბერს რაღაცა ცოტას მოგვიშვებენ. ვერ იქნება ეს ვერავით არ შემთხვევაში 24-ის მოშვება ვერ იქნება, იმიტომ რომ ეს ვირუსის მაჩვენებლები 24 დეკემბერს ვერ დაიკლებს. ის ვერ იქნება ისეთი მონაცემები, რომლითაც შესაძლებლობას მოგცემს, რომ აი როგორ აიცით 24-ში რომ გაიხსნას, ისე ვაკრიბავს ეს ყველაფერი, ისე საუბარი რაღაცა სერიოზულ საბოლოო გახსნაზე, აქ არის დროებით გახსნაზე, რომ დროებით 3 იანვრამდე რაც იქნება, რესტორნების კარტა ყველაფრის გახსნის შესაძლებლობა არის, ტრანსპორტი ასე შემდეგ და ეს ხალხი თუ ვირუსმა არ დაიკლო და მე არ მაქვს ეს მოლდონედინ, რომ ამ ხელად დაკლებას მიცემს, რომ სტიმული მიცეს ამის გახსნას, ზუსტად ეს არის, რომ 24 ზუსტად დაახლოებით 3 კვირა არის, ხო, 24 დღე არის დარჩენილი, ნამდვილად 4 კვირა თუნდაც, სადაც შესაძლებელი იქნება ვირუსის ესე მკვეთრი ვარდნა რიცხვებში, რომ ამან შესაძლებლობა მიცეს ისევ გახსნას. მოდი დახმარებებზე ვისაუბროთ. Ну, майнц შედარებით თითქოს უფრო მოკლევადიანად ჩანს ეს ყველაფერი, თუნდაც, იმიტომ რომ რაღაცა იმედი გვაქვს, რომ ვაქცინა შეიძლება ჩვენამდე მოაღწიოს, ხო? ოდესმე მაინც და თან მართლა, რა ვიცი მე, 100,000-მდე კაცმა უკვე მოიხადა ეს ვირუსი და იქნებ ცოტა ხანში რაღაცა ვირუს მოხდილთათვის მაინც გაიხსნას რაღაცა ტიპის ბიზნესები. და მნიშვნელოვანი რაღაცა სამ. სხვა ჩვენს ეს იდეა, რომ ვირუს მოხდილთათვის გაიხსნას რესტორნები. მოდით, აი ამ იდეით შედით, რომ COVID-ისაც მოხდილი აქვს, მათთვის გაიხსნას ბოლო-ბოლო რესტორნები. ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ანტისხეულების ტესტი უნდა გქონდეს და არა აქვს. დავაგვიანეთ PCR ტესტირება თავის დროზე. არ ქონდა ტესტირება, სინებლეში გაზაფხულზე გასულზე მაღალი ციფრები იყო ალბათ დაინფიცირებული, უბრალოდ ვერ ვტესტავდით. ვაგვიანებთ ანტისხეულების ტესტირებას, თვალსაზრისითაც. ისე რომ ეხლა ეპიდემიოლოგია რომ საღიაზრის დონეზე რომ ველაპარაკოთ, ტესტირება რო ეხლა დიაგნოსტიკისთვის მნიშვნელოვანი, ეხლა მაგას ათუნდა ექიმობა და შეიძლებოდა ამით ჩანაცვლება ამ უსასტიკეს იზომების, თუ ერთ კვირაში გაიტესტებოდა მაგალითად 1,000,000 ადამიანი, რაც შესაძლებელია. ადამიანი ოფიციალურად თუ არის უკვე დაინფიცირებული, სინამდვილეში შეიძლება 900,000-მდე იყოს ასე უკვე გადატანილი მსუბუქად, შეიძლება 200-300,000, ხო?
ეს ხალხი მაინც გამოუშვა მალე კოლექტიური იმუნიტეტიც გქონდეს. აი რა არის ეგეთი სქემებიც არსებობს რაღაც COVID პასპორტებს ეძახიან რაღაც. ხო ეს იყო თავიდან პირველ ეტაპზე და მე სერიოზულად არავინ აღარ მიუდგა ამას ნახავ ნახევრად ხუმრობით თქვი ის რაც თქვი თუმცა მოდი დახმარებაზე ამას დრო და ჭირდება ამის აწყობას მაგრამ ბევრ ქვეყნებში უკვე ეწყობა ეს სისტემები იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იქნება რომ იქ ვაქცინას მოდი რა თქმა უნდა მაგრამ მნიშვნელოვანი იქნება რომ იქნებიან ადამიანები, რომლებთაც ნამდვილად შეიძლება თავისუფლად იმოძრაონ და იმუშაონ, ხო ეგეც? ბოლო-ბოლო ამიდეით მიმართეთ ხელისუფლებას იმ რესტორნებს, მე მგონი სხვა არაფერი არ გეშველება და არ ვიცი ეს პრინციპი ნახევრად ხუმრობით ვამბობ, მაგრამ მე მგონი მეტი გზა არ გაქვთ, რომ რაღაცა კოვიდ გადა მოხდილების რესტორნებს მიხედავს, ჩვენ მაგალითად საინტერესო ეპიზოდი ქონდა ამასთან, რაღაც ბავშვების პატარა შეკრება ქონდა, ძალიან პატარა, ძალიან მკაცრი, მაგრამ მერე გადაწყვიტეს რომ რაღაც ბავშვების გამფრთობები რო არიან იმის მოყანა უნდა და ნუ და დადგა იქ საკითხები რა და უსაფრთხოა კი ბავშვები ადვილად გადააქვთ ასე შემდეგ მაგრამ ბავშვები გადააქვთ ადვილად მაგრამ გამავრცელებლები არიან ძალიან აქტიურად უმეტესად ოჯახში იყო თელ ოჯახს ეხუტებიან და შესაბამისად იქ უსაფრთხო სიტუაცია იყო მაგრამ მე აღმოჩნდა რომ ის ადამიანი რომელიც მოდი ბავშვები გასართობად გვითხრა რომ მე მოხტილი მაქვს შემიძლია მოგიტანოთ ცნობა რომ მოხტილი მაქვს და გაგაცნობთ ხო სამწუხაროდ მოხტილი არ ნიშნავს იმას რომ არასოდეს აღარ დაემართება არის მაინც არასოდეს არა უახლოეს მომავალში არის რაღაც საფრთხეები არის ჯერჯერობით მაგრამ კიდურა შემთხვევაში ეს მაინც შეიძლება არ ვიცი შევხედოთ რა იქნება ჩვენს თავს მოდი რეკლამა გაუშვათ და რეკლამის შემდეგ ვისაუბროთ იმ დახმარებაზე რაც ხელისუფლებამ შესთავაზა ბიზნეს ეს არის 6 თვით საშემოსავლო გადასახადისგან გათავისუფლება იმ ადამიანების ვისაც აქვს 1500 ლარამდე ხელფასი და ოღონდ ამის მხოლოდ ნაწილის 750 ლარის გათავისუფლება საშემოსავლო გადასახადისგან ასევე ტურისტულ ბიზნეს შესთავაზეს ქონების გადასახადისგან გათავისუფლება არ ვიცი რესტორნებთან დაკავშირებით იგივეა ქონებისგან თუმცა სავაჭრო ცენტრები უშედეგოდ ითხოვენ ჯერჯერობით ქონების არა ისინი დღეს გავრცელეს განცხადება როდის გათავისუფლეს რამე გამოურჩა არა აი დღეს მათ გავრცელეს განცხადება 3 საათზე არ ვიცი 3 საათის მერე გათავისუფლნენ აა გეტყვით დღეს დღეობით ისინი ამბობენ რომ თუ ჩვენ ქონების განსახადისგან გაგვათავისუფლებთ ჩვენ მზად ვართ რომ აი ეს ერთი თვე თქვათ იანვარში სულ დავიხუროთ და თან 15-ში თუ გაგხსნით დეკემბერში და ალბათ უფრო გონივრულია რომ მართლაც ასეთი ხალხმრავლობა არ იქნება და ხალხ ნაკადები რაღაცნაირად გადანაწილდება ჩვენ მზად ვართ რომ ადამიანები არ გაუშვათ სამსახურიდან და ის დაზიანებული ის ჩამოიწერება და ასევე ბანკების მხრიდან იქნება პროცენტის დაფინანსება და ძირის დაფინანსებაზე არის საუბარი ეს დახმარებები არის ასევე 200 ლარიანი დახმარება რომელიც 6 თვის განმავლობაში სამსახურ დაკარგულ ადამიანებს გადაუხდიან და 300 ლარიანი ერთჯერადი დახმარება რომელიც თვითდასაქმებულების კი ბატონო ეს ვიცით რამდენად არის ეს საკმარისი ამაზე ვისაუბროთ რეკლამის შემდეგ დაუბრუნდებით ძალიან მალე საოცრად ნაზი და ერთგვაროვანი განი ის როგორც